वही है गांव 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 क्या क्या बात खारे वाले खाई थे Τρώω πολλά περισσότερα τσέρτε, αν ο Ιουλίου δεν είναι μορατόριο που γάμο τσάτε, μάνα, ίσω τραβάρο με τι πάστε που σκεφτείτε, σαν κάτω τη γάμο να βάζει, αν τα κομπλέκτε, δεν ούτε εκόμεγο που λέει κάτρε. Τα πολλά περίεργα μου έκτε κανόνε παρκλέψει, αν κανόνε τρει άτλε τσάσουλε, όπω γάσπε, τα πάντα τεριτόρια, μη γάιτσε από σχέβη, μόιτρα σχέβη, άμα σε άραρι αν τσάτουλε, ίσε τη προφεσιονάλα, πέρα σε ευρώ στάνταρ και δεν μπορεί να σου πει, Ჩვენი აგლადის 26 ცხოვრობენ დიდუბის რაიონში. Ჩვენი ტერიტორია მთლად მოიცვა აი ამ ავტოსარემონტო ბოქსებმა, აი ესეთ ჟარგონს ვთქვათ, ბოქსებმა, რომელიც კორპუსის ქვეშაც არის განლაგებული და არის სკვერშიც განლაგებული. აი იმდენად მოიცვა ეს ყველაფერი, რომ სკვერი მთლიანად ანადგურებენ სკვერს, იქ ხეებსაც ახმობენ, სადაც აბავშვო ისინია სათამაშოები, იქვე საბურავებს, ნახმარ საბურავებს, გამოწვრილ საბურავებს ყრიან, ხეებს უცხავენ რაღაცა შავ სითხეს. ჩემი თვალებმა განახული რაღაცა თეთრი სითხე რო დაუსხეს და არა უშავსო, ესო კარბიტია და არაფერს არ იძავსო. აი ნუ ასეთ ვანდალიზმზე როცა მიდიან ადამიანები, მაწინააღმდეგ აქციაც უნდა გაიმართოს და ყველაფერი უნდა გაიმართოს, რომ როგორმე შეჩერდეს აი ეს განადგურება მწვანე საფარის. ჩვენი შვილები ხომ ამ ჰაერს უთხავენ, არა? აი ერთ რამეს მოვიყვა, ცუდი შედარებაა, ძალიან ცუდი შედარებაა, მაგრამ მაინც ვიტყვი. საშინელი ამბავი მოხდა საქართველოში, დედამ შვილი მოკლა, ხო? ცემით. ჩვენ ნუ დავხოცავთ ჩვენ შვილს უჰაერო. აი ეს მინდოდა მეთქვა მაგას. სახელი გვარი? ფამილა მახარობიძე. ფამილა მახარობიძე. იმ პარკს რა ქვია, ხო არის? რამე სახელია? აი არა, აგლავის 26 წერია. მოკლედ რატომ ხოჯი, მოკლედ ამ აქციაზე რა გულისტიური გაქვს შენ და რატომ იგაჩა მნიშვნელოვანია საკითხები, რომელსაც აგირჩევა. მთავარი გულისტიული რა თქმა უნდა ის არის, რომ ჩვენ ქვეყანაში ეკოლოგიას არ ექცევა ისეთი სათანადო ყურადღება და ვფიქრობ, რომ აი შარშანდელი შეცდომა სამოქალაქო საზოგადოებამ რაც დაუშვა, ან უნდა გულისხმობ, რომ იპოდრომზე ყველაფერი გაჩერდეს ფაქტიურად და ჩვენ ხმა არ ამოგვიღია, ეხლა აღარ გვეპატიება, რომ იგივე გავიმეოროთ და თითოეულს მოგვენი ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ისეთი მდგომარეობა ეკოლოგიური თბილისში. დღეს დღევანდელი აქცია ეძღვნება საქართველოში მწვანე საფარის განადგურებას. ეს განსაკუთრებით დიდი პრობლემა არის ისეთი ქალაქისთვის, რომელიც არის თბილისი, რომელიც აბსოლუტურად არამარძონიერად ვითარდება და ბოლო წლებში ძალიან ბევრი რეკრეაციული ზონა იქნა განადგურებული ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. წლის ადგილას შენდება რა ვიცი, რესტორნები, კაზინოები, ბენზინგაზამართის ადგურები და თბილისში ძალიან ცუდი ვითარება თვითონ ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით, რაც კიდე უფრო ძლიერდება აი ამ მწვანე საფარის განადგურების და აი ამ ავტომანქანების და ბენზინის კონტროლის ხარისხი დაბალი ხარისხის გამო და ამ ყველაფერს ნამდვილად ჭირდება სახელმწიფოსთან ძალიან დიდი ყურადღება. რომელიც კანონდებლური შესრულება, მაგალითად რეკრეაციულ ზონებში არ უნდა შენდებოდეს რესტორნები და სასტუმროები, მაგალითად დღეს გახდა ცნობილი ინფორმაცია, რომ აკის პარკში შენდება სასტუმრო და ეს ჯერ უნდა დავიწყოთ კანონდებლობის აღსრულებით და პარალელურად ვიმუშაოთ კანონდებლობის დაღუპვაზე. ანუ ორივე პრობლემაა? ორივე პრობლემაა. Did
მადლობა. ჩემი საწევარი ის არის, რომ ძალიან ბევრი ხეები იჭრება. სამედიცინო ენაზე მარტივად ის, რომ ჩვენ გვჭირდება ყველა ჟანგბადი, ყველა ადამიანს აბსოლუტურად ხეები არის ერთადერთი ძირითადი წყარო ჟანგბადის და შესაბამისად იმის გათვალისწინებით, რომ ხეები იჭრება სრულიად ყოველგვარი კონტროლის გარეშე და არ არსებობს არანაირი დაწესებულება და ორგანო, რომელიც ამ ყველაფერს გააკონტროლებს, მოვიდა რომ მოვითხოვა სახელმწიფოსგან, რომ ჩაიდოს ფინანსები და ყურადღება დაეთმოს ამ საკითხს, რათა შევინარჩუნოთ ჩვენი მწვანე საფარი.